მოტაკას ჩემი დედა მოგთხანეთ რომ დაგუესხა თავს თავს ჩამაფრინდა და საიდანაც შეიძლება ტრანსპორტი ვიპოვოთ არის 9 კილომეტრში ხახოხობი აგერგა ხელი მაგაჭრელი ფეხი თავს ჩამივარ და სისხლი მომდი გავიჭერი ფეხის ყველა კუნთი ჩამოვედით ხო რა ხო თაგოდან ეხა ხულდანაც გავედით და მივდივარ მწვანე ტბაზეც შავ ტბაზეც აი ერთი ხოლეუბნებით ხულზანში მე ვსალბოთ ბატონ ალექსანდრეს ცოტა ხანში გაჩვენებთ როგორ უნდა გაძლო ერთი პურით ნახევარ კილო წიწიბური სამი დღე და ბასტორი მაფიები აქ მე არავა ჩემი დედა მომხარ აქ მე არავა დავიგინე უკვე ყლეზე მკიდია არა ჩე ეს რა გავიაროთ 7 კილომეტრი ესე აურია ფაკალიები შეშენი ბეკა მე გამომიდო ეგ საკო არ მითხარ ეს რა არის ა ო ბოჭორ მაშინა მაგრატა ყოველებს ჩავლო ო ძიაკ ოპა ო ბიჭო ოპა ჩემი დედა ო დეკა რა სიტყვი დეკა? ბიჭო, საკაიფოა. ჩადი. როგორ სკამიხებია ახლა? მოშტი. შენი კარავი საერთოდ გაშლილი არ არის. მან ვერ დავეტიო. ხომ ახლა ის გავშლილი. და ცხელ ხოგინა ტელეგრამ. ამოჩიჩნა. აი, რა ყოვ დებილობს აფთქსა, ვიღებ მოუკიდე ცხელ წესია. ანუ ნიდოშირაკი არ გიჭამია. კუფი მიჭამია, მაგრამ ძირში დაყრილი ნიდოშირაკი არ. ხაში? ძირში დაყრილი.
ვარ გადაიფიქრე. ა? ვარ გადაიფიქრე. ოდო ესე რა წახო? ესე შემოხვეს და ესე გადასცა. ესე გადასცა, ესე მიდიხარ მე ისე მიყვება. რატო არ თულებს საქმეს? წამ მე ესე მიდი. რაღაც დონემდე შორდება, რაღაცაზე არა. ამაში სახში დიდი ჩემი ხარშო ყვეთს. ბუნებაში სახში ყვებია, სახში ყვეთს მოსა. ვა. ჩაი დავლიეთ მალაკოიანი და ეხა მივდივართ. არ ვიცით რამდენი კილომეტრი უნდა გავიაროთ, დაახლოებით 10. ჩავალთ დანისპირულთან, დანისპირულიდან კიდე სტოპი აჩერებს და ჩავალთ გოდერსთან. გოდერსიდან მერე უკვე იწება ფეხიცასეულო, რაც არის დაახლოებით 10 კილომეტრი. 12. და 12 ყოფილა. კიდე 12 აქედან არის და ასლოსაც 3 კილომეტრი უნდა და. ნუ მას ვები ლოქში შემოვა. საჭველი არ გვაქვს. ეს დედა მოკრული. 100 კილომეტრი გავიარე. საჭველი არ გვაქვს. ხალხს აუხუჭავდა წარმოვიდგენთ გოდერსიდან. და შიგადაში იმედია სადმე საჭმოს ვიყიდით, თორე დაგვენძრა გაროჩი, დაგვენძრაო და არ აღიარებს რომ დაგვენძრა, მაგარი ყლეში მივდივართ. აი, წავედით. წავედით, რა, წავედით, ეხა მივდივარ დანისპირულ. დანისპირო ხიო, მათეს თომას. თომას. და ზეთა ეს ანუ გაბრაზებულა საბა, მოუჯვა თომას ხოლს. და არ ჩაურეცხა. საჭველი არ მოდიოდა. წალი არ მოდიოდა. ვერ ჩაურეცხა, მაგრამ ეს რო ყოფილიყო მგონია რომ ვერ არ ჩაურეცხა. ესეთი ადამიანია სამო ბიალაძე და იცნობდა რა. აი გადა ვიცი. ეს გადიჭიკა. უხ დეკასაც კულისზე ყოველ ასამდეა უარდა. შედა სამოდი. რა სამო? ზარ ქნებაო. იქნებაო. არ არის ზარ. ეს კაც სად მიდის? სად მიდის? არიცი? წინალისა რა თქორე მიდიოთ. არ მაგარია. აცობა შენ. ხო ჩვენით? აკათხა. გამარჯობა. ვინ არის? იო ჯიგალაში ბაშკა, აი ეს ხო ეგა. სურათი. ქართველები ვართ, კი, ყველა. ქართველები ვართ, კი? ქართველი ყველა ქართველები ვართ, რა პროსტოდ, რა? რა პრობლემაა? შენ ჩემაგე ჩამოვდანი დაგე. პირველ ელაში, გადადიხართ ხელმაჯვილებ და დახევასაც ჩამოვარდო. ჯონინე, აკე, ახლობელ ველოდე. აკე, ახო ეს ჩამოვარდო. აი ხალ. მადლობა. ხალზე იყო, ეგეს ხალზე. ამან მივიდა. კი შვილებს იცავს, შვილები თუ ახლავს მაშინ უბედური ყოფილი. ევრო, ცო ჩხარ ხო არიულიც? ბეჭო, ვირგინო. ვირგინო, შენ არის ხავი 5-5 დროსა დიოდე ის 5-5 დროსა. კაცი 62-ის გავხდიეს ჯოხი მიკავი. ცხვარი ხვავდა, ხახვავდა. კამეჩი იყო, ცხენი იყო, ერთი აღარა. ჩვენ არა, ჩვენ შორს მივდივართ, ეხა ვერ გეთავაშებით, გვეჩქარება. ეხა ტბებზე მივდივართ იქით. სამ ტბას? ხო. მაგ ვიდეოს იღებ?
კი ვიდეოს ვიღებ. აი სამახსოვროთ უბრალოდ. რა ქვია ამ სოფელს? თეთრობი. სამახსოვროთ. რომელია ბათუმელი? რომელია ბათუმელი? აწი ეხელი. ეს რა არის? ახალი მოდოა. ახალი ეს არის რო? არ დაანაგვიანო gare, ეს რო ძირს არ დააგდო, აქ ინახავ და მე რე ნაგავს რო ნახავ გადავალ. ვახინა გადავარ სიმონ. უბრალოდ ყველამ გითხრა რომ დათვები არიანო აქო და გლები არიან. საბა, გამიხედა თავი, პროსტა თავი შეჩება, პროსტა თავი. ზურგზე რა საყვარელი უფლია ქვიჩო. ამოვიდით შუამთის დიდბასთან, 5 კილომეტრი აღმართი ფეხით, დღეს აქ გავათენებთ. კარა უკენ არამ გაგვიფრინდა გარეთ წვიმს, კაროს ვერ ვშლით, აქ ყვითელი ყვავილია სუნოს რო აკეთებენ. ფლეშ მიანათე. ალბათ, ალბათ. ეხავა. არა, შეიძლება თქოხი რაც არის აქა ეს დიჟენი არის. და ამ ქოხში ყრია ყვითელი ყვავილი. წავიდით, ე? ინტერნეტი არის. იმაში შევიდეთ, ყლეობა. ანუ რა არის ეს ვაფშე? აი, ფოდრა წვიმდა. ანუ მაგრა გაწვიმდა. მაგრამ წვიმაზეც არ არის, ანუ სახში ვიყავით, სახში და გაგვეშავა. გამურა დაგვესხა თავს. თავში ჩამაფრინდა რა ამის. ორიდან დამანა. ჩატეხილი იყო ეს დედამოტყნული. ცარა ჩატეხილი იყო მეორე სართულზე გადავხდი. არ ჩამიწყდა. პროსტა ეხა არ ვიცი რა გამურა შეიძლება გამკაცრა სადღაც შეიძლება. ერთვეში ცოფმა მომკლას. ეხა კაროს ვერ შვით იმიტომ რომ მაგარი წვიმა არის. ახადო მეხივარდება ყველგან. და გარჩენ გამურება დაგვარგვის რა. აუ დაგვენძრა თქო ჩე. აუ ვერ ხედა ვაფშე. ავე, წავე, წავე, წავე. ფოტო ესეთი წვიმა იყო და აღმოჩნდა. წინ დაანათე, შეჭე. აიო, რა. მე მაქ მგონი. აუ, რა გაანათა. მე დამედაგა. მე რაღაცა ნაკაცრი მაქვს და არ ვიცი რა მოხდა. და ამასაც თვითონ კი ვამ მაგრა. ანუ ცოტში ალექსას ნაკაცრი აქვს და არ იცი ზღამურა მოკბინა თუ უბრალოდ გაიკაცრა. მაგრამ ხელებს ისე იქნევდი რას გიკბენდა. არა, ეგ წითელი დამწვარი აქვს თავი ზევიდან პროსტა. აგი რა, იდიოტობა, ჩიდი თუ ხამურო, ჩიდი და. რატო შეხედი? შეჩემა ვაფშე ვინ გითხრა? შედი. შეხედე თუ რა შევხედო წეხამს? წეხამს გამურებთ ამ თელი დღე ახარ შემილია მე შე გამურებ სარგავ ჩიც ზეხანა ჩემაზე სხვა გასაბუთ და თავში და გამურებ ბიჭები ძალიან საკაიფოდ ვართ ამ ძალიან ბიზნესი არის და რავი მიჯდება ტელეფონზე რა მოხდა ეგ მოყევი პროსტა რომელი სწორა იქ სახლე ის ვაფშე ყველა რომ მოვედით აი ტბის მე რა მოხდა არ ჩაი მოვედი აი ადგილი არის სადაც გაიჩი ძალიან იგი სხვა გიართ იქთან ახალგან აურული ღარებით მოდის ცილი ფინული ბიწყა вообще სხვა წყალია მართლა. ой მე. სხვა ის არის. ბათუმში ვცხოვრობ ჩვენ ხერბეჩავში და იქ ვინადრებ ხანჯი რომ ჩემი სოფლის წყლის ნახევარი გამოდინდა საქართველოში. ახალი სამადლობა ბასკეტბოლს. ფასი დავამოწ. მადლობა ნახავთ. ის სცენა, სადაც შედის. ხო. და იმ სახლში ვიცხოვრეთ გუშინ ღამე, სადაც არის ფილმი ნამე, ყველა სცენა ვაფშე გადაღებული სახლის სცენები. და ეგ ძალიან მაგარი იყო, რომ გავიგეთ. დაახლოებით 3 კილომეტრი არის ჩვენგან თურქეთის საზღვარი. მეგობრებო, ეს არის ხიხანის ციხე. ჩვენ უნდა მივიდეთ იქ. და კიბეთ და დედი. ახლა ეს ლიზუმაუთი იყო. საგაი. იმენა.
ეს ცოტრაკში ბოტკომები უთავდეს. ტელეფონმა დაიჭირა. მოგეთ ხიხალისის გამო გადაუხვიეთ გზიდან 600 მეტრით დავიგრძელეთ გზა. მოვედი და დაგხვდა ჭაობით. ეს არის ტოპ 3 ტოპ 2 ყლეობა არის მართლა. პირველი ის არის, ხო? აი, ამაზე ყლეობის დედის მუტელი მოვტყან და ხელი მაქვს გაჭრილი, ფეხი წყალში ჩამივარ და სისხლი მომდის. დავიღალე, კიდე 14 კილომეტრი მაქვს სასიარულო. ბულო და კარში ახტის დედა მოვტყან. დაშრობილია, ჭაობია და დაიმსახურა რა. სასაზღვროზე გაგვაჩერეს და ველოდებით საშვებს 1 საათი. საშვის ბოლგინში დავიღალე. 6 კილომეტრი. ბადუ დავიდეთ ბიჭო, მარ. ეიტა მოწმული, მარტო საწოლზე დავისმო, შეხედე რა სიმაყლეზე. მე ამ ტურს ჩავეხსენით, მამა. ვერავალ შანსი არა, იმენა პონტი არა. მაინც გადავწყვიტე ამასლა ამოვედი. და იქ ჩაწერელი არ როცა ჩავწერე. ეხა დარჩი 700 მეტრი და 350 მეტრი არის ამაღლება, ანუ. ანუ 50% რომ მაღლაადი ხარ, ბაზი ხელები რო დადო ეგეთი სიარული არის. ჩანთები დატოვებული გვაქვს ძალიან შორსაკედან. კაცმარცის დაგხვდება თუ არა. დიახ, გითხარი რა. ეს არის სოფელი, სადაც გუშინღამე შეგუფაროს და დაგვაძინეს სოფელი თხინვალა. 7-ზე გავიყვიძეთ, ანუ 8 საათი მომდივართ და არ გვიჭამიათან. ხელი გავიჭერი. ფეხის ყველა კუნთი მტკიო, იმიტომ რომ აღმართის დროს ზედა კუნთი მტკიო და ჩამოსვლის დროს წვეები. დღეს ჩანჩქერზე აღარ მივდივართ. 2100 მეტრიდან ჩამოსვლის მერე წყალი ავოსეთ და კეთილმა ხალხმა საზამთრო გაჩუქა. ჩვენზე ბედნიერი იყო ვაფშე არავინ არ არის. აი მე და ვაფშე არავინ არ არის. ანუ ხვალ 9 კილომეტრს ვერ გავუვლი ახალ. ხვალ კუნთები ისე მეტკინება, რომ ვიცი რომ ვერ გავმოძრავდები. ეხა დალეწილი ვარ, მაგრამ შვება რა. ისე გაივლი როგორ საგიბარი. ხვალ გაწავალთ იქ. დაჟიმულები 20 მეტრი გავიარეთ ხუხულოს ძირიდან. კაროები გაშლილი გვაქვს და ყველაზე ახლო ლოკაცია საიდანაც შეიძლება ტრანსპორტი ვიპოვოთ არის 9 კილომეტრში. კუნთები ყველაზე ასნად მაგრას ფკივა და ხვალ გვინდა რომ თბილისში ჩავიდეთ რა. და გზეთა 300 კილომეტრი აქედან თბილისს და თან ფეხით. კი, იმიტომ რომ ანუ ჯერ წინ უნდა გავიაროთ და მეორე უკან რა. და კაროჩი ტრაქში ვარ. საღამოს 8 საათზე ჩამეთ პირველად რა. ციციბურავ ჩამეთ 9.5 კილო. და უშონგა რომელსაც 2023 წელს ერთა ვადა. ახო ვადა გასული მალაკოს ჩამეთ. ვადა გასული წეღა რა ხელა გადაუყალა პეიჩი ხო? რა მე ციციბურა არ მეყოთ რომ ერთი კლუბი მოვიყუდეს. ჩვენ და რა მე? ვადა გასული ჩემი დედა მოვთან ეს რა იქ. ცეთ კიდევ აგვიფეთდა. გარ დაიწვა შე ჩემო უშველე. თუ შაიდო თუ რა? ასფასაკია სიკვდილთან თამაშობ შეჩემა 9 დღეა ძმან.
ხალხი გეუბნება აქო დათმა გაიარაო და კაი გავშულ კარავს ბოლოს. რა გონია ჩამიარა კარვის გვერდი. კარო შეუეჭველი დათი ყვა დათი ყოს კარავთან. დაურეკეთ პოლიციაში სასაზღვრო პუნქტი არის აქვე. მარა ვერ მოახციეს. დათვი და არავს ვერ ვაღებთ, ვერ გავდივართ კარვიდან. ველოდებით სანამ პოლიცია არ მოვა იქამდე და უკვე кайხანია ველოდებით და 900 რაღაცაში დავრეკეთ. მოგიტყან სისტემა. ნახევარი საათი წინ დავრეკეთ. შეჭამა დათმა, ვсё. უნდა რომ 2 საათში მოვალო. ე მანქანის ხაიში. უფინავია. აუ დექშენ თვითრევის და მანქანის გარჩევა რა ვერ ისწავლე. 40 წუთია დათვის ხმა გესმის, სასაზღვრო პოლიციამ გითხრა მოვდივართო და ვერ მოვიდა ეგ დედამოწმე. ჯერ ნახევარი საათი დაჭიდა საქართველოს იმას საჯაროს მოხელეებს ნახევარი საათი დაჭიდათ რომ სასაზღვრო პუნქტთან მიეგროს. ამას მე ხა 10 წუთი ჭირდება რომ მოგვაგნოს. რა ხდება დექს? კი თვითშინავია. შიქ ხო არა გაგვს. გვერდი გვერდ რატო დაფრინავს ამდენი თუ გახვალ? არა ძმა. ბისმილი შევბოჭავ. შევიდრები. მასე შე თქვენ დადგებით პარლამენტთან და იბაზრებს რაც მოხდა. რომ 40 წუთი არ მოვიდნენ მოუკვე მომკლეს. ჩვენ რა ჩემპიონები ვქნა? აუს და დათვებით ყლავენ და სასაზღვროს ძინ, სასაზღვროს ძინავს. მოიცა? აი. უგასავად! აი! აგერ! ბარო ბიჭი თვითფრინავი. სუსტოს ნახე. ხო ხობი, აგერ ყავ თვითონ გვერდით. აი! პოლიცია! რაგჭი დათვია გვერდით, რა რაგჭი? ძაუ ნახევარზადია სუნთქვა ისმის. არ უკეთ ხო გავხედავ. წარმოდგენა არ მაქვს ალბათ. ნახევარი საათია, კარვის გვერდით ჩამიარა მესმის სუნთქვა. ხმები არის ამიტომ აგერ არია. გამოდი ძირეში. არ დეხა ბოდ. ამდენი ხანი ცხენი იდგა ბიჭო აუ. ცხენი ვარ ჩემი. რაცა შემე დავიძინე. გამარჯობა. არ ვიცი რა ვიცი ხა. 1:40 წუთის წინ გაგვეღვიძა. სუნთქვამ რა. ჰა? 12-ზე დარეკე? ხო, ყველგან დავრეკე. 45 წუთი. გაგერ ვიყავითი ჩვენ ზეგეთ ქმენა. უთქენი ნომერი ვერ ვიშოვეთ ვერსად, არა? ნომერი გარიჭი ეს ჩვენთან. არ ვიცი 40 წუთის წინ რომ გავიგეთ სუნთქვა იმის ფერე რაღაცებს ვრეკავდი და ყველა. მე რთულია იმის დაგება რომ ცხენია. ვაფშე არ გვიწია რომ ცხენი შეიძლება. ასაბოველ ცხენები არიან ჩვენი გადმოსული დადიოდეთ ამათ. ხალეთაც მოვედით რა ქვა. გადაურჩით. ავიბარგეთ. იძიეს პროსტო. ავიბარგეთ. ეხა პოლიცია წაგვიყვანს. უახლეს სოფლამდე. ვერ დაიკავში. შამოჯექი ალმასხანა. გევიხსენო ზელი ხანა. ლელო რომ არ გაგვეტანა ვადი ლაილა აღარ მიდევს ჩიპეს პარა აი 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 ანანა ლეპისაცხა გეი პარა აი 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 მიუდევ მირბის მიუდევ მარა აღარე ხურე პარა აღარე ხურე პარა ვადი ლაილა ბაისა ლილა ვოლერაიტა არ ჩაგაიფთვარდ ფინიში მაგარი შეგეძლოთ 9 დღეში ერთხელ ვიბანავეთ ეს არის 19 დღე გაგახსენებთ. ო, ძალიან. მაგრამ ხო რა? ვარ. ნილეწმინდაში, არა. არ ყავ. ნილეწმინდაში, ჩამოდი, შავ გეხვეწე. ვაფშე არ ყავ. ხავდა. აი, წავიდეთ გავსტოპოთ. ესე დამთავრდა ჩვენი 9 დღიანი აჭარის ტრიფი.
ასე ეხავართ, სადა ვართ? ეხავართ გოდერძიში. გოდერძიში და მივდივარ თბილისის მიმართულებით და გავიჯექით. ქულებში ზუსტად ის მთა იყო. ო, ნუ მოკლედ აქ რაც კარშემო როცა გვაფერ მოდა. ძალიან მაგარი ტრიფი იყო. შველი აჩას არასდროს. ნახონდი. ეგა დაემშვიდო. კარგად. Oh,